გოგო ხელიე? შედი. ხილად ნელა, რა არ შეგესალო. მოვედით? მოვედით, ეს არის ამერიკის საელჩო. აი დრო ძალიან კაი და ძალიან სასიამოვნო საელჩოა. ვაიმე, სად მიდიხარ? გოგო, მოდი რა. ამ თავი დამანებეთ რა, არსებობს არ გავფრინდები. გოგო, უნდა წახვიდე, თორე ნახე რას გავხარ, მოგკლავს ის ბიჭი ბოლო-ბოლო. რას გავხარ სახეზე შეხედე, რა არის ეს? რო დაგარტყა ხელი რატო არ შეუბრუნე? რა მე მეტყობა ბიჭი? რა უნდა შემებრუნებინა გოგო, ორივე ამობრუნებული მქონდა. რა, რატო? ჯერ ამომიტრიალა ორივე მკლავი და მერე მგლიჯა. თათი, მომისმინე, შენ სიცოცხლეს ფიცავ, მართლა ძალიან მაგარია ამერიკაში რომ მიდიხარ. აი, ძალიან მაგარია. აი, მოგიყვები ერთ ამბავს და ჯექი, ჩემ მეზობელი წავიდა. მერე? და იქ ძალიან მაგრად მოეწყო, შენც მაგრად გაგისწორდება. მერე იცი რა ქნა, ეს ფიცავ, ჩამოვიდა, ჩვენი უბნიდან რამოდენიმე გოგო წაიყვანა და ერთი 10 წელია საერთოდ არაფერი არ ისმის იმათგან, ისე მაგრად არიან. აა. აუ, მაგრაური კიდებ ხო იცი ისე? შენ ვაფშე სიყვარული და გრძნობა რა არის გოგო, ერთმანეთში გერევა. შენ სიცოცხლეს გიგა იცი როგორ მიყვარს, აი ძალიან მიყვარს. არ მინდა წასვლა რა, არ მინდა ცალი ფეხი უკან რჩება. გოგო, ეგ ფეხი იცი რატო გრჩება უკან? რატო? მოტეხილი გაქვს და არ მოგშუშებია ჯერ. აუ, მაგარი ბოღმა და შურიანი ხარ არა? საწყარია. ძალიან შურს შენ იყო. უხეში. თათერს, აი შენ თავს ფიცავ, რომ მაგრად უნდა გიხაროდეს რომ მიდიხარ რა. ამერიკა იცი რა მაგარია, შენ სიცოცხლეს ფიცავ. არ იმინა იმას ნახავ, Times Square-ს ნახავ, და ეს ფიცავ არ მართლა. რას ნახავ? Times Square-ს, კიდე ნახავ თავისუფლების ქანდაკებას ნახავ. გოგო, თეთრ სახლს ნახავ ბოლოს და ბოლოს. გოგო, კაი, ეხა ყველაფერს ნუ მოუყვები, თორე აღარ არის მერე საინტერესო. აა, სესო, კაი, ჩემო, სესო, აღარ მოვუყვები, არაფერს შენ სიცოცხლეს ვაფშე. რო გავიდე, წყალი დავლიო და მოდი რა, არ ხო არსა და ჯექი ეხლა დროზე. ჩვენი რიგი მოვა და შევალთ, გაიგე? მაგარი ბოღმის ბუკეტები ხართ ორივე რა. ჩემი ბედი ღმალის გშურთ. შენ კიდე ვინმე იპოვე რა ისეთი რა, დეგენერატი გიგას გარდა. ხო რა. რას ქვია მიპოვო? ვინმე იპოვე და სხვა, აი სხვა გაიცანი ხო, და ვიღაცა. გაყევი ბოლოს და ბოლოს ხო. თოლად. გოგო, გავყე და მერე უბედური გინდა ვიყო? რა გაყავი რა, აი მაგ შენ გიგას. მაგ შენ გიგას ვერაფერში ვერ გამოიყენებ საერთოდ შაურმის გარდა რა. შაურმა რა შუაშია ვაფშე? ვირია ეგ შენი გიგა და იმიტომ. კარგად იცოდი. აუ, რა სასაცილოა, მაგრა ხუთი გოგოებო. მოდი პატარა წვენები დავითმინეთ და ჩავუსხდეთ, ხო? აი თეთრ არ გეწყინოს რა. აუ, რა უბედური ვარ. აუ, იცი როგორ მახსენდება გიგა? აი შარშანდელი ზამთარი მახსენდება ბაკურიანში ძალიან მაგრად. ერთად რო იყავი? ხო, ტალახი მაჭამა გოგო. ტალახი რა პანჩი გაჭამა? აბა თოვლი არ იდო და ბიჭს რა უნდა ექნა? თან ტიპი ისეთი მოხდილი და ჭკვიანია, რომ იმენა უთოვლობა არ მაგრძნობინა. მერე ბურანზე გამომაბა თმებით და იმინა მასრიალა და მასრიალა, მასრიალა და მასრიალა. პაპაში უსრიალებდით. ძალიან საყვარელი ვარ. მაგარი ვარ აბა. აუ, სახლში მინდა რა. კაი, რა სახლში გინდა? უნდა შევიდეთ ეხა კონსულთან. აი, გეფიცები? გიგას გარეშე გული არ მომიშუშდება. შენ გოგო ნორმალური ხარ? გიგას გარეშე გული არ მოგიშუშდება, მაგრამ სამაგიეროდ ცხვირი, პირი, ყბა და თირკმელი მოგიშუშდება. მაგარი მეზიზღები და ბძულ ხარ. კიდე მე არა, მართალი გეზიზღები, გითხრა, რა თათი, გინდა? კიდე მე. რა ყოფილა აქ არის აი, ჩვენი ესეთი ნენა ვერ რა რავა ხარ? აუ შენ კიდე ქვევითა ხარ. აუ რით ვერ გაიმახსოვრე? აუ ეს კიდე დაბეჟილია ჩემი. სულ ჩემი ბრალი იყო გეფიცები. არა, იასნა აბა იმას რას ვერ ჩის ანგელო დივით ბიჭი. აი ესეთი რაღაც დაგვემართა. რა კიდე შე პრემიაზე გატიხარ ჩემი დედას ფიცავარ თუ რა იყო თო? რა მაგრა იცის ხოლმე. იმენა დაბეგვილი სტეიკია თო დავაი ტაფაზე რო შეაგდო ეხლა. ტაფაზე შეაგდი ლუდი დააყოლე რა ეგ არის ჩემი. აუ მორჩი ხე მაიმუნობას რა. კაი გოგო, იუმორია რა ჩემი იყო. დედას ამერიკაში მიდის? ხო, ვაგზავნით ამერიკაში და გავუშვათ. არა შესცენები აქ დავტოვოთ. არა, ამერიკაშიც საკაიფოდ იცემება, იქაც ევასებათ. ეგე ტიპები იქაც. რა გინდა ამერიკაში რაც? დევნილი ხარ, პოლიტიკური დევნილი ხარ? აუ რა დევნილი ვაფშე არ მინდა წასვლა. ხო, არა, სახეზე გეტყობა, რომ ვაფშე არ გინდა. ჩემი და. მომისმინე. ინგლისური იცი რომ იხარ მერე ჩემი ნეტას. იასნა, აბა არ მეცოდინება ბიჭო? შენც მაგრად უბერო ხო? დაიცა do you speak English რო კითხვას ვიღაცამ რას ეუბნები? რას უ? Do you speak English რო კითხვას ვიღაცამ რას ეუბნები? აი დაუშვა. დუ. დუ არა სევაიდუ კიდე ჩემი დედას პიცა. იმენა ასე არ არის. გოგო do you speak English არ იცის რას ნიშნავს ჩემი რა არ იცის ხო? Do you speak English? ბიჭო, ვერ მზადებოდი, ე? 3 წელი ვერ მზადებოდი, შენ ხო არ უბერავ, მართლა. შენ ემზადებოდი ასკა. მაგარი კაცია პროსტა. დაიცა, რო არ ჩაგირტყან ვიზა ამერიკის რა შვები მერე? ამერიკაში რო არ ვერ წახვიდე, რა უნდა? ინგლისში წავალ. ვა. ინგლისშიც რო ვერ წახვიდე? მერე? მამეთ მანგლისში წახვალ მაშინ თო, არა? მანგლისში რა მინდა? ინგლისი, მანგლისი, წყნეთი კოჯორი ინგლისი, მანგლისი იქვეა და ჩემი დედა პეცავა. ვა. ჩემი ძმა. სող. რა შვებიან ცოტა აზრზე რომ მოვიდა ამერიკა სადაა ვაფშე? აა ხელი გოგო! მერე ხო შენ? იშვიათი ექსპონატია, ხელს რატო აქ ხომ ძველი აღარ მაქვს. სად? არც აქ და არც აქ. რა გაინტერესებს? ამერიკა სადაა ვაფშე აზე რომ ვიყო? კაროჩე. ჩემი დედა. როგორ აუხსნა? კიდე კაი ესე ერკვევა მაინც რა. ესე შემოსასვლელი ესე არის ხო? იქით არის ისა ხო? ხო. კაროჩე აი ესე რომ ხო გადიხარ ივლი პრიამა რა ივლი. მერე ოკეანე შეგვხვდება ივლი მერე გაუბერავ კიდე ივლი და აი იქ მერე ვიღაცას კითხავ ეხლა რომ მაგდენი არ ვიცი ჩემი დედა. ვაფშე დროზე შევიდეთ თორე ის თუ მოვა და ის გიჟი და ხوان ქორტიში ვარ წასასვლელი და დამისიებს სიფას თო. თან მცდელობა კი არა განაგვერდებში კითხავს, იმენა სახეს გისიებ. მალე შევალ ჩემი ძმა. ე ის ამერიკი მისტერ. მალე შევალ. ე ცვილია თუ კაცია ჩემი დედა. მალე შევალ ჩემი ძმა. ჰეი! რა ჭირს მართლა? ე. უკაცრავად, მისტერ. ხედავს მე. ჩემი დედას ფიცა ვარ, კაცს ველაპარაკები ხმას აღწევს. ე. ძინავს ჩემი დედას ფიცა. ე, ძინავს. მეტი რაღაცა მიაფარე, არ გაცივდეს ჩემი დედას. რო შენ რო შემოვახვიო. წამო შევიდეთ ამას ძირა რა. მართლა შევიდეთ, რამე ხან შეგიძლია დაწერე განცხადება წადი, ვინ გაკავებ. შევიდეთ. თათი აბა შენ იცი ვეჭველი თუმა ეხლა პასუხები გაეცი კონსულს რა, რა. მოდი. ჩაგირტყას ვიზა. მოდით, ეხლა აღალ-მაღალის გარეშე, მოდით. ჩუმა, ჩემი დედა კონსულთანა ვარ, ბებია შეთა კი არა ვარ. აი რა იყო რა. ჩუმა, დაჯექი, ჩემმა, აი. გამარჯობა. გაუმარჯოს კონსულს გაუმარჯოს ჩემი დედას ფიცა. რა იყო? ბიძინა ხარ ჩემი დედას ფიცა. შუშა, აი ეს, ა? კი, შუშა, დაბრძანდი თუ შეიძლება. რა კი და შუშა, მშვენიერი ისა ხარ, თო. ულამაზესი პიროვნება ხარ, ვირა უნდა გექნა შენ. დაჯექი, მოდი, აი ეს არის ეს სპიდი ისე. ხო, აი ეს უნდა ხომ მშვიდობა დაჯექი, ხომ მშვიდობა გაქვთ ისე ჩემი დედას ფეცაო. კი, მშვიდობა არის რა. რავი, დაცვა ამობილიზებული და ტელეფონი დამატოვებინეს და ვინმე ხო ვინა მითხრა ვინ გაწყერინა ჩემი. არა, ეს კონსულის შემწუხებელი ჩემი შემწუხებელია, თო. ვინც კონსული შეაწუხა, თავი მსხვერპლს ეწევს ეგრევე, ჩემი დედას ფეცაო. აა, უკაცრავად ესეთი წესია უბრალოდ აქ და თქვენ თუ არ მიდიხართ დაბრძანდი და მე გავესაუბრები იმ ადამიანს, ვისაც უნდა წასვლა. გამარჯობა. ვსო, მოსულა. გამარჯობა. კი ბატონო, დაბრძანდით. დაჯექი თქვენ ჩემი. კარგი. წავიდეთ, აი სიკვდილს კი, ერთი წუთი დაბრძანდით თქვენ და მე გავესაუბრები. დაბრძანდით თქვენ და მე გავესაუბრები. კონსული. დიახ, მითხარით სად მიბრძანდეთ? რატო შემომხედე რომ შემოვედი ეგრე ძალიან მეტყობა რამე? გაჯექი, ჯოგო, გაჯექი. არა, არაფერი არ გეტყობათ, უბრალოდ მითხარით. ვსო, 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 დავწყნარდი. მითხარით სად მიბრძანდებით? ამერიკის საელჩოში ვართ მოსულები, იგოეთში ხო არ წავალ, ჩემი დედას ფეცავა. რას ეკითხებით ამერიკაში ხო? ბოდიში ვხდი მე შტატი ვიგულისხმე. შტატი ვიგულისხმე, ასე რომ მამეთ ოჰაიო გაწყობს? რა მნიშვნელობა აქვს შტატი? კარგი, თუ შეიძლება თქვენი საბუთები და პირადობა წარმოადგინეთ. და ეს თქვენი ვინ არის, უკაცრავად თქვენ ესე რომ ჩემ არა, თქვენ არ თქვენთვის არ მიკითხავთ, თქვენი ვინ არის? ახლობელია, კაროჩი, როგორი პონტია, იცი? არავინ არ ყავს ვინმე იქ ახლობელი ბატონო კონსულ, რომ დაურეკო და ერთი წელი ყურადღება მიაქციოს და მერე თვითონ გაიღოს, თვითონ ცოტა შტერი გოგოა, გამიგე? არა, იცით რა არის? ვიზვინი რომ შემოგეჭერი ეხლა ხო ხდები? არა, იცით რა არის? ესე არ არის, ჩვენ უბრალოდ ბოდიშს ვუხდი რა, ბოდიშს ვუხდი. ჩვენ განვიხილავთ საბუთებს და ასე რომ ახლობლობით აქ არაფერი არ ხდება, საბუთებს განვიხილავთ და შესაბამისად პროსტა ვიზა გვინდა გვეჩქარება რა, იმიტომ 3 საათზე ახლობელთან ვარ, იცით რა, საბუთები წესრიგში თუ არის, ჩაურტყამ ვიზას, არ არის პრობლემა. რა ჩაურტყავ, კიდე ჩარტყმა უნდა ამას ჩემი დედას პიცა, ვარ მიეცი ვიზა თუ აძლევ, ხო, სახი აქვს დაფუებული ჩემი დედა პიცა. აჰა, კარგი, გასაგებია. ვის დავარეკინო, ვის დავარეკინო? მაგარი პიროვნება ჩანხარ ძალიან. მადლობ. ვის დავარეკინო, ვის დავარეკინო? იმას რო დაურეკოთ ამერიკაში. ვის? და ის მიაქცევს ყურადღებას რა, ჩვენი ახლობელი როა, თო? რა ქვია, ლევანა რა, ჩვენი ახლობელი ლევანა. ვინ ლევანა? შენი ძმა რო არა? აა, ჩემი ძმა. ხო, შენი ძმა. ეხლა დაურეკო? დაურეკოთ და მოდის გოგო და დახვდეს რა. ბიჭო, ეხლა ღამეა ამერიკაში. რა ღამეა ჩემი დედას პიცა? ღამე რატოა? იქ რო ღამეა, აქ დღეა. მოიცა, აქ რო დღეა, აქ რო ღამეა? აქ რო ღამეა, იქ დღეა. იცოდი ეგ ბატონო კონსულ ჩემი დედას პეცავა? ხო არ იცოდი? აზე ხარ ეგ პონტი? და იცი ეხლა აქ დღე რო არ და ჩვენ რო გულაობთ იქ ღამეა, თო? ხო, ნუ იქ ღამეა. საწყლები ჩემი. საწყალი ხალხი ჩემი და კიდე მაგრათაა ვარ გადარჩენილები. რა ამერიკა და ის გინდათ, იმენა პრორუსული ბასტი ვარ ჩემი დედას პიცავა რა წის. თათია. სულ არცადაც არ წავალ რა. დაჯექი. 14 საათი უნდა ფრენას და მაგრა არ მინდა ეხლა რომ 14 საათი ვიფრინო. შენ გადამრევ თო? ის რო გირთხავს ხოლმე 3 საათი მაინც აერში ხარ და 14 საათი ვეღარ გაგიძლია თო? აუ ისე თათის ვეთანხმები რა. მამენ, აი არც საბუთები არ აქვს გოგოს, არც უცხო ენა არ იცის. იქ რამე რა მოუვიდეს? რა ვქნათ? რა უნდა მოუვიდეს ეხლა? დაიჭირონ. აი დავუშვათ დაიჭირონ. გოგო შენ ვერ ახლა პრეზიდენტმა ინდაური შეიწყალა ამერიკის ბოლო-ბოლო და ამას აღარ შეიწყალებს ინდაურს აღარ ჯობია. ლაპარაკობს მაინც და არ იფხორება. ხო, ხო, კარგი. ჩემი ქალია რა. რა ქალი შენ ეხლა? აუ ეს რა შვება, კროსოს ავცე ჩემი დედას პიცავა თუ რა შვება? რა შვება? მიდი კითხე რა. ესა მისტერ კონსულ. რაღაცა უნდა კითხო ოღონდ ჩესნად რა. გისმენთ. ჩესნად მიპასუხე ოღონდ ჩემი დედას პიცავა. პრობლემები ხო არ არის რამე იმაზე? ჯერჯერობით არაფერი, თუ რაღაც იქნება გეტყვით. ჩემი დედას პიცა ვარ, თუ რამე პრობლემა იქნა, ხო იცი პატივიცემა ჩემზეა რა. ვიზა გააძრე, პატივს მეგცემ ჩემი დედას. პატივიცემაში რას გულისხმობ? ჩემი დედას. კორკოტი გევასება? უკაცრავად, რას გულისხმობთ ვერ მივხვდი. ბიჭო, მე აბიჩნი კორკოტზე კი არ ვიძახი. მე ვიძახი იმენა სერიოზული კორკოტი თუ გევასება. დედა ჩემის გაკეთებული იმენა. არა, იცი ძალიან იშვიათად მივირთმევ კორკოტს უკაცრავად. რაზე ელაპარაკები? კორკოტის აზრი არა, ეს ვიზას მოგცემ ჩემი დედას. ხო. ჩემი დედას პიცა. აუ რაღაცას კითხავ და ოღონდ ჩესტად მიპასუხე იმენა რა. ხო ამერიკის ელჩი და რამე რა. ვაფშე ხო იცი რო იცოდი ელჩები და შენ მევასები და ერთი ის მეორე აპატურაი რა, ეგეც ხო მაგ რა. აპატურაი და შენ მაგალითად და აი ოღონდ ჩესტნად მიპასუხე რა, პოლიტიკოსკი სარჩულების გარეშე რა. დიახ. ამერიკა მოერევა თუ რუსეთი? ამერიკა. ვა. კაი, დავუშვათ ნასვამი ამერიკა თუ ფხიზელი რუსეთი? ჩესტნად ოღონდ რა. მაინც ამერიკა მოერევა. ფორა რომ ისცეს ამერიკამ? იცით რა არის, მაინც ამერიკა მოერევა, იმიტომ რომ ბევრად განვითარებული ქვეყანაა ვიდრე რუსეთი. ასე რომ აი ამედ რუსეთმა მე ვიცი ხელში თუ ჩაიგდო დაჭმუჭნის და ამერიკამ ტოჩკები იცისო რა. ერთი წუთი თუ შეიძლება გავაგრძელებ საუბარს, აი ეს ქალბატონო თამარ, თქვენი საბუთები. დიახ. ვა, წავედი ჩემი დედას. რატომ მივდივარ? რას მიილოცავ ბიჭო? ნელა ოღონდ. აღარ მოკლები. მაშინ სვა. ისა, ბოდიში ვხდი. უნდა აღვნიშნოთ. არა, ერთი წუთი და ერთი წუთი აქ ვერაფერს ვერ დალევ, თუ შეიძლება გარეთ მებრძანოთ. რას ლაპარაკობ? თო შენ დაპატურა იმენა თუ გაწყენინო ჩემი დედას პიცა ვარ, თო. ბოდიში ვხდი, აქ არ შეიძლება და. ჩემი დედას პიცა ვარ. იცით ვერ ჩა. მოიცა, სვა, სვა, მოიცა, და დაუცხა დავალევინო. არა, ერთი წუთი. ეს რა არის? ბიჩალი, ჩემი დედას პიცა ვარ, თო. ბოდიში ვხდი, მომეცით. რა არის? ფარული კამერაა, ჩემი დედას პიცა. თუ შეიძლება მიბრძანდით დაცვას დაუძახეთ, დაცვა რატო არ შემოდის? დიდი ბოდიში გვაპატიეთ, არ გვინდა და ის ვინ რა, კაი გამიმარჯვოთ რა. წავიდეთ, კარგად იყავით, კარგად ბრძანდებოდეთ. აუ რა კარგია! აუ ეხლა აღვნიშნე ჩემი დედას ნიცოვა. ვინ შეგაწყენინა მეც მაწყენინა, ჯიგარი. კარგად ბრძანდებოდეთ, კარგად, რა გინდა ჩემი დედას ნიცოვა? იმენა სერიოზული ვიზა გააძრე რა. ნახე გოგო, ნახე ჩასხმულია. სერიოზ. კაროჩე, ეს ისეთი ამბავია, დღეს უნდა აღვნიშნოთ რა. კი სრულობ სულ? იასნა, დღეს ჩემთან ავდივარ დედაჩემის სახლში, სერიოზული კორკოტი, ტარხუნის ლიმონადი და სერიოზული არაყი ჩემი დედა. რა მაგარია. მაშინ იცი რა ვქნათ, ფერი ხარ დაგაზე, გოგოებო, მე მოვწესრიგდები რა, ნახე რა ფორმაში ვარ. ხო, მოწესრიგდი. ჩავიცვამ და ამოვალეგრევე. დავაი, დავაი, კაი, მიდი. აუ რა მაგარია. დავაი, ჩემი დედას პიცავა, დავაი, დავაი. всё, ხო არაფერი, ყველა ნორმალია. всё, всё, წავედით მაშინ რა, დავაი.